აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს ვლადიმერ პუტინის საგარეო პოლიტიკურ ხედვაში განსაკუთრებული ადგილი უკავია. კრემლის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განკარგულებაში მითითებულია, რომ რუსეთმა უნდა განაგრძოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების თანამედროვე სახელმწიფოება ჩამოყალიბების ხელშეწყობა. საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ პუტინის მხრიდან ამგვარი ხედვა მორიგი ცინიზმია. საერთაშორისო თანამეგობრობა არ შეეგუება საქართველოსში ოკუპაციას რუსეთის მხრიდან. არ შეეგუება. ეს თემა, როგორც ჩანს, ძალიან სერიოზულად აწუხებთ და უნდა აწუხებდეთ, იმიტომ რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა და ჩვენი მეგობრების საგარეო პოლიტიკა მიმართული იქნება იქისკენ, იმისკენ, რომ საქართველოს დეოკუპაცია მოხდეს. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე მიიჩნევს, რომ ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტობა მინიმუმ უახლოესი 6 წლის განმავლობაში სიურპრიზი არავისთვის ყოფილა. აქედან გამომდინარე ოფიციალურმა თბილისმა აფხაზებთან და ოსებთან ერთობლივი სავაჭრო ეკონომიკური პროექტები უნდა განახორციელოს და მიმზიდველი გახდეს ამ რეგიონებისთვის. ჩვენ აფხაზებისთვის პირველ რიგში და ოსებისთვის უნდა გავხდეთ სანდო პარტნიორი, სანდო თანამოქალაქე და ეს განცდა უნდა გაუჩინოთ მოსახლეობას, რასაც აუცილებლად შეუწყობს ხელს ჩემს აზრით კულტურული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გარღვევა. პუტინის ხედვაში კიდევ ერთი პუნქტი ევრაზიურ კავშირს ეხება. რუსეთი 2015 წლის 1 იანვრისთვის ერთიანი ეკონომიკური სივრცის ჩამოყალიბებას გეგმავს ბელორუსთან და ყაზახეთთან. პოლიტოლოგი ნიკა ჩიტაძე მიიჩნევს, რომ უახლოეს წლებში რუსეთი შეეცდება გაზარდოს საკუთარი გავლენა ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცეზე. გარკვეული ასე ვთქვათ, სახელმწიფოთა შორის კავშირი ჩამოყალიბდეს გარკვეული ზეროვნული სტრუქტურებით. ეროვნული სტრუქტურებით, სადაც თქვათ რუსეთს მიეცემა გარკვეული თქვათ კარბლანში, რომ შეინარჩუნოს თქვათ ეს ურთიერთობა და პირიქით გააძლიეროს საკუთარი გავლენა. მკვლევარები მიიჩნევენ, რომ ევრაზიის კავშირის შექმნა ერთგვარი ხერხია რუსეთისთვის, რომლისთვისაც ნომერ პირველი გამოწვევა დემოგრაფია. საერთაშორისო ორგანიზაციების პროგნოზით 2025 წლისთვის რუსეთი 11 მილიონ ადამიანს დაკარგავს.